αποκτήσει. Ράτα από τον Τζοτ, μη ουγγε με την υποτιμή. Παγράμε σε εκεί, πάει ο Σάραμο, όλο το νόμο τη Παρλαμέντη, που δεν έχει αυτό το σπίτι, άντα θα έχει εκεί σε λόγο του μήνου τη Τζοτ. Είδαμε την προπορτή, θα σα τα πούμε, θα σα τα πούμε. Έστα από την αφέση εκεί, θα είναι την πίστη μα, θα είναι η καρά και η αρώ, και μα γύρω από όλο το Παρλαμέντη, θα είναι η κρέμα, η σέτη, ο κόρη θα έχει σε εκεί. Αμήν καρτά καλή βαριά καμάτι, παραμετρήσει, ούφλεγα όμως και λίγο της βάτης κάτσα τώρα. Λόγω κίνησε, πόσοι του τη λίγουρη μάτα, άρεσε που κίνησε λίγη. Τίποτα από κανένα μου λίγο να με τσένα τα δεύα, ρόγκ, πόσοι του τη λίγουρη μάτα, που κίνησε λίγη, σκέψε ρε μου λίγο σαν καλάντε. Τάς αυτό είναι του γραφείου, για μέρη λίγο της μετρής, είμαι τον ρόγκ, άρα με αρέσεις. Φέρσε κίναμε ο εποκάσιο του χώρου, ρόμι σάμι σε γάστα κούλι. Βάτα ρόζι τα πιεγόντα, αν όλοι σε γάστα κούλι βάτα, και είσαι από τον Φιλιππό. Είσαι περιοχή, ρόδεσας. Ρόδεσας. Ρόδεσας, εσύ σαν καρτώνος αράβησα και άρχισε να μην αρέσει τέτοιο. Αμήτων, άρλα με τους μεταχόντες του πλευά, ρόμι σε γάστα κούλι. Λέγαμε με την γάστα κούλι.
Thank you.
Thank you.
Kaukasus Kartvel S, Cezadam Kises, Kaukasus Kabul Gidebe, Tavisupal Sakartvel. ეს არის გადამწყვეტი გამარჯვება. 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 ეს არ
Ეხლა ჩემი დიდი დამთავრებულია. შეგიძლიათ ესე და მოგახსენებთ
თუ რაიმე ახალი ინფორმაცია იქნება უახლოეს ხანში. شنو غاوي؟ تيتالي موسيقى
أبخاز خالتان ارتاد خواسه سلام دوستان فارسی خدای خوانی خارو چنتان ارتاد اسه کی می از می ور წარმომიდგენია می ور წარმომიდგენია უაფხაზოთ საქართველოს ხواسه და ასევე საქართველოს ჩვენ ერთი სამშობლოა ერთი სამშობლოა და ერთად უნდა ვიყოთ აფხაზები იქოს მაგრამ საქართველოს გასწავლოთ რავალი ფუთხე ხო აუცილებლად ერთად უნდა ვიყოთ ერთად ყველა აფხაზები ვინც არის ეს საქართველოს سلام دولا گوش میده لامو چه دستی داری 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 მერტმა კნას მერტმა მოგისმინოთ ხალხო და მერტმა გვამყოფოს ერთად და ალბათ ჩვენი მიზანი ერთობაში არის და ერთად გვამყოფოს აფხაზი და ალბათ მე ასე მგონია რომ ასე იქნება მერტმა კეთილი მგზავრობას გისურვებთ კარგად ჯანდებოდეთ კარგად კარგად
არიწევს გული. მაგას კითხვა და ბოლოს გავიტანეთ ქართველებმა ჩვენი ლელო. გავიმარჯვეთ. გახარებულები უნდა. და მერმა სულ გამარჯვებული უნდა იაროს ქართველიერი ისერია. ყველაზე ქართველიერია. როგორ ფიქრობთ, ეროვნული კონგრესი გამარჯვებს თუ არა? კონგრესი გამარჯვებს ჩვენ რო არჩევნები. ბატონო? არჩევნებია თუ? ელა. ელა, ელა. ელა, გამოდით, გამოდით. რას ფიქრობთ ეროვნული კონგრესზე? თავი ხო არჩევნებში გამოდებაა. თავი ხო არჩევნებში გამოდებაა. დღევანდელ დღეზე როგორ? რას ფიქრობთ დღევანდელ დღეზე? დღევანდელი დღე არის ქართველი ხალხისთვის გამარჯვება, აღფრთოვანება, ყველა სიხარულით ხდება ამ ამბას. ერაცოლებს აღწერთ. აი ეროვნული კონგრესი რო იქნება 24 სექტემბერს, რა აზრს აქვს? ჩვენ ეროვნული კონგრესი არა, კონგრესი ჩვენ არჩევნებს. კონგრესი არა და ჩვენ სხვა არჩევნებს გენაცხადებს და უნდა გავიმარჯვებს და გავიმარჯვებს კიდევაც მივიღებ დამოუკიდებლობა. ვინაიდან ეროვნული კონგრესი? არა, იურიდიულად. მირები სოფლიო კონგრესზე რას მიპასუხებ? ნანოგო. ევანგელი წე დიდი გამარჯობა ქართველიერი. გოჩა. მე ასე მგონია ჩვენ ყველა ასე ვფიქრობ. გაიგე? რა შეიძლება კონგრესს მე ვფიქრობ რომ კონგრესი ძია ქართველი ქართველი არ მიიღო. სამიზეა სოხლე არ უტერი. შემოგვიერთდნენ და იყო ჩვენ Thank you.
Thank you.